გურიანთის საბავშვო ბაღის აღსაზრდელებმა მოწვეულ სტუმრებს გამოსაჯმები საღამო აჩვენეს. სოფელ გურიანთის საბავშვო ბაღის უფროსი ჯგუფის აღსაზრდელებმა ბაღის დამთავრებას და ცხოვრების ახალ ეტაპზე გადასვლას ლამაზი ღონისძიება მიუძღვნეს. პატარების ზეიმს სტუმრებთან ერთად სკოლამდელი სააღმზრდელო საგანმანათლებლო ცენტრის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ და პატარებს ცხოვრების ახალ ეტაპზე გადასასვლელი გზა დაულოცეს. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ბავშვები, რომლებიც აი ესეთი წარმატებულები იყვნენ დღეს, წარმატებულები იქნებიან სკოლაშიც, ინსტიტუტებში და ზოგადად წარმატებული ადამიანები იქნებიან და ამაში ყველაფერში ძალიან დიდი წვლილი ექნებათ საბავშვო ბაღის თანამშრომლებს. დაულოცავ ამ პატარებს მომავალს, ბედნიერებას, უღრუბლო ზეცას და წარმატებებს ვუსურვებ. პატარები სიხარულით ელოდებიან სკოლის კარების შეღებას და სამომავლო სურვილებიც აქვთ, ვინ უნდა გამოვიდნენ. მიხარია სკოლაში რომ მიდივარ და კარგად ვისწავლო. მე მინდა რომ ინჟინერი გამევიყვე. პატარა აღსაზრდელებს კეთილი სურვილებით დავემშვიდობეთ და მათგან თბილი ბავშვური სითბო გამოვიყოლეთ.